გამარჯობა. იცით რომ ხელოვნური ინტელექტი, ანუ AI, ფაქტობრივად უკვე თქვენი ცხოვრების ნაწილია. ხშირად შეიძლება ვერც ამჩნევთ, მაგრამ ის მუშაობს თქვენს ტელეფონში, სოციალურ ქსელში, იმ რეკომენდაციებშიც კი ონლაინ რომ ხედავთ. კი, ყველგანა. ხო და დღეს სწორედ ამ თემას ჩავუხმავდებით. რა არის სინამდვილეში AI, საიდან მოდის, რა შეუძლია და რა არა. და ამაში კარგი მასალა გვაქვს დასაყრდნობად. დიახ, პროფესორ ზაზა ცოტნიაშვილის კურსის მასალები საქართველოს იუსტიციის სასწავლო ცენტრისთვის, AI საფუძველები და პრაქტიკული ინსტრუმენტები. ვეცდებით, რომ აქედან ამოვკრიფოთ ყველაზე საინტერესო და პრაქტიკული ინფორმაცია სწორედ თქვენთვის. ხო, ნამდვილად კარგი მიმოხილვა. ჩვენი მიზანია ვუპასუხოთ აი მთავარ კითხვებს, რა დგას ამ აბრევიატურის AI-ის მიღმა. როგორ მოვედით აქამდე და რაც განსაკუთრებით საინტერესოა, რა როლი აქვს ან უნდა კონდეს სახელმწიფოს, მათ შორის საქართველოს ამ ყველაფერში? იმიტომ რომ ეს მარტო ტექნოლოგია აღარაა, ხო? არა, რა თქმა უნდა, ეს უკვე ეხება ეკონომიკას, საზოგადოებას, ჩვენს ყოველდღიურობას პირდაპირ. მოდით მაშინ დავიწყოთ სულ თავიდან. რა არის ხელოვნური ინტელექტი? რო გვესმის, ბევრს ალბათ ეგრევე რაღაც მოაზროვნე რობოტები წარმოუდგება ფილმებიდან. ეგ ასოციაციაა ხშირი. მაგრამ ეს მასალები გვეუბნება, რომ რეალობა ბევრად უფრო პრაქტიკულია, არა? ზუსტად. ანუ დაივიწყეთ ტერმინატორი და მსგავსები. ამ ეტაპზე ის AI, რომელსაც ჩვენ ვიყენებთ, არის კომპიუტერული სისტემის უნარი, რომ შეასრულოს ისეთი ამოცანები, რასაც ჩვეულებრივ ადამიანის გონება სჭირდება. მაგალითად, ისწავლოს გამოცდილებიდან, გადაჭრას პრობლემები, იპოვოს რაღაც კანონზომიერებები დიდ მონაცემებში, ან თუნდაც გაიგოს და დაწეროს ადამიანური ენა. ეს უფრო ინსტრუმენტია რა, ვიდრე ცნობიერება. ანუ მიზანი არ არის, რომ ადამიანი ჩაანაცვლოს, არამედ რაღაც ფუნქციები გაამარტივოს ან გააძლიეროს. დიახ. წყარო რამდენიმე მთავარ მიზანს გამოყოფს. 1. რუტინული, მონოტონური საქმის ავტომატიზაცია. 2. ადამიანის შესაძლებლობების გაძლიერება. აი თქვათ, ექიმს დაეხმაროს რენტგენის ანალიზში. გასაგებია. ან მეცნიერს დიდი მონაცემების დამუშავებაში. 3. იპოვოს ფარული კავშირები მონაცემებში, რასაც ადამიანი შეიძლება ვერც შეამჩნევდა. და კიდევ ისეთი რთული პრობლემების გადაჭრა, რაც აქამდე შეუძლებელი იყო. ანუ ეფექტურობა, სიზუსტე, ახალი შესაძლებლობები. ზუსტად. საინტერესოა, რომ თითქოს ეს იდეა სულ ახალია, ბოლო წლების ამბავი, მაგრამ ამ მასალებში ვხედავთ, რომ საკმაოდ დიდი ხნის ისტორია ქონია. კი, ნამდვილად. ხშირად გონია, რომ გუშინ დაიწყო, მაგრამ წყარო კარგად აჩვენებს საკვანძო მომენტებს. ყველაფერი თითქოს 1950 წელს დაიწყო, როცა ალან ტიურინგმა იკითხა. შეუძლიათ მანქანებს აზროვნება. ლეგენდარული ტიურინგი. ხო, და ტიურინგის ტესტით შემოგთავაზა. მერე 1956 წელს დართმუთის კოლეჯში კონფერენციაზე პირველად გამოიყენეს ტერმინი ხელოვნური ინტელექტი. ანუ თვითონ ტერმინიც კი თითქმის 60 წლისაა. კი. და 1979 წელს არტურ სამუელმა კიდევ ერთი ცნება შემოიტანა მანქანური სწავლება. ანუ იდეა, რომ კომპიუტერმა შეიძლება ისწავლოს ისე, რომ პირდაპირ არ დაუპროგრამო ყველაფერი. მერე იყო პერიოდები ცოტა